At pirvel kurselse, romlebmat tselse eronuli gamotsdebi sauketeso matchmeneblit chaabares sakartvelos prezidentma sakutan sakutar venakhshi umaspindla shekhvedras ganatlebis ministri tseseboda. Saubrisas Mikhail Saakashvilma khazi gausua sainjiniro da sabunebis metqvelo profesiebis mnishvelobas. Shekhvedraze misuli akhalgazrdebi soret am mimartulebit chairitsqnen. Stumrebs prezidenti piradat gaumaspindlda da martan ertad mtsvadit shetva. Nakhvari hektari mitsarki sadats venakhia gashenebuli Mikhail Saakashvilma qvarli რაიონში 30000 ლარადი ყიდა. სამი თვის წინ აქ 60 კვადრატული მეტრის ფართო სახლის მშენებლობაც დაიწყო. სტუდენტები პრეზიდენტის პირველი სტუმრები იყვნენ. ბარტო სტავლა კი არის ხო? ესეც უნდა ისო. აჰა, დაი, ესეც და ჩამოთი. ესეც კონს. გამომეთ. Ce vedem gama îmi dau rog, cu adevărat, că te pe tala mai spari, cu adevărat, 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 იყოს მართლა ჩვენი პასპორტი ეს ჩვენ მარტო ის კი არა ღვინო რომ დავლიოთ და შემოვლებიოთ ეს არის ჩვენი იდენტურობის კულტურის ცივილიზაციის ნამდვილი პასპორტი და სხვაჭურის ეს პირდაპირ დამოკიდებულებაში იმასთან რაც თქვენ უნდა მიაღწიოთ ცხოვრებაში რომ აი ჩილე და კალიფორნია გააკეთეს ნულიდან ღვინო და კალიფორნია მე რომ ამერიკაში დავდო 90 წლებში ჩილე ამერიკის კალიჩი ეს ღვინო საერთოდ თვითონ არ არის კალიფორნიის ღვინო ეს იყო რაღაცა ვარიცმებოდა კაპიკებში და მაგრამ რეალურად ხარის ღვინის მინ გამოჯობესა USCLA-ის მაგეთ კალიფორნიის უნივერსიტეტის ლაბორატორიამ ღვინის სპეციალისტები დაჭდნენ და მეცნიერულად გამოიანგარიშეს როგორ უნდა გაეკეთებინათ მაგარ ღვინო დღეს ეს არის მრავალ მილიარდიანი შემოსავლიანი წყარო იქაურობისთვის რა და საქართველოს აი ჩვენი 4 ჩიში ღვინის ამაზე ამდენი მარტო საფრანგეთს არ დაახლოებით მეტი არც იტალიასაც კი არა am xelat tradiciei voa, cumara. Cu adevărat tradiciei este deva mutbiu. Am jucat seba, caier, orice sapuțul de care deopotrivă duliam mizgă gătit. Amitom, cu un axat, săi, cuveni, xedvis, armate bis, nisani, da, tu întorot. Cu un roședel, cu atât magal cu lemiret. Ertian o logamot să zicem, cu atât tower reformarom, cu atât tușcat, dar da. Meore, am gamot să bet, cu lemitatel, iski, cu hutit listi vizigă, cu atât magal cu lemiret, mi-a dat. Sărte și amatat, sărte și sulte, cu un aici, orat is, razet, cu un bolon, cu un amdir metel, cu un tip, cu un amdir metel, cu un cuciu de bas specialiste. Cu un tip, cu un amdir metel, cu un tip, cu un amdir metel, cu un tip, cu un amdir metel, cu un tip, cu un tehnologie, cu un tip, cu un tip, cu un tip, Sirbili, Ikrakuia, Germania, China, Ucraina, Aizet Kurlepsi. Ucraina, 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 America este chiar ca Merostalbi, America este cu adevărat juristul economist. Echla America, s-a umășit, s-a ieșit loc adrept ca ucid, inovație ca ucid, s-a menținut tehnologie și iset pe care mi-a zis mai mult, echla ce mai rău, cine le bie, azi le bie, ce am eu. Am văzut, s-a cartulos, ce nu ne poate, ce nu specialiste, ce nu termovi de tehnologie, ce nu da, kithon azri, ce nu da, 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 da, ხეთ Apple-ის ტექნოლოგიები. Აი რამდენიმე წელიწადში ახლა რო შევიკრიფებთ ამ მაგიდას და იმედია ვენახი კიდევ უფრო კაი მდგომარეობაში მექნება მაგ დროისთვის და ჩემ გვინოს დაგალებებთ უკვე. უკვე შეიძლება აი მაგიდას დააწყოთ კონკრეტული პროექტები რა შექმნით უკვე. აბა რა გეგმებით ახლა მოკლედ. შეიძლება ხელს გქვია? ماشي. ماشي როგორ ხარ? აკი გოი. აბა ლაშა მომიყარე შეიძლება. Mă ceau bare, tau scolomii este ce, matematică, de-a computerul mesnirului de zără. Tore, de-am făcut, veți zidică, mă vreau, știu, vreau să o vreau, de-a cantant,
უნდაც ის მეტყოლებს რომ ახლა 10 მივარტავ და რვა ჩემი ფაკულტეტის სტუდენტია ჩემი ჩათვლით. და ვაპირებ რომ ერთად ვიმუშაოთ. ჯერ ძნელია თქვენ კონკრეტულად რას გავაკეთებ რა თქმა უნდა. ახლა სტუდენტში სწავლიდან გამომდინარე ესე პერიოდში მე თან ვაპირებ რომ სწავლა გავაგრძელო სადმე ძლიერ უმაღლეს სასწავლებელში. ძალიან მინდა MIT-ში ან Stanford-ში თუ მოვა. მეგონი ეს არის სწორი სქემა რომ ქართულოს და ჩაბო უნივერსიტეტში დაამთავრა კოლეჯი. მე ნაწილი აქ დარჩა მაგისტრატურაში, თუმცა მაგისტრატურაში ხო ტექნიკოს ვარ ფინანსებს და იმ დროისთვის იმედია თქვენ როცა განვითარებს ბევრი უცხოელი ჩემო არა მაგისტრატურაში დაგვეხმაროს, პაჩოს ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტში შეიქმნება სადაც ამერიკული კემპუსი იქნება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მართლაც შევქმნით საქართველოსი ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელსაც შექმნის ამერიკული მაღალი ხარისხის უნივერსიტეტი. რეალურად წასვლაც აღარ დაჭირდა, მაგრამ ზუსტად იგივე პროფესორები, ზუსტად იგივე ტექნოლოგია აქცია. მაგრამ ამის გარდა რა თქმა უნდა, მე ხოლმე მოწვევ ადამიანებს, რომ ერთი ორი წელი წინ ჩემ გამოცდილებას ესეთ წაფუძვის უწყლოში ნახეთ, ფაკულტურა როგორ არის და მე არ მეშინია რომ ქართველები იქ დარჩებიან. ბოლო 6-7 წელი, ერთი წელი გამოლაგეს 2000 რუსის გარდა, უფრო მეტი ბრუნდება საქართველოში, ვიდრე მიდის. ესე იგი, ხალხს ახალგაზრდობა აღარ მიდის. ამიტომ პირიქით, ის ვინც წავიდა, ბერამბერი ისედაც მაინც უკვე ჩამო. ამიტომ ბევრი კი არ პრაქტიკულად ყოლა. ამიტომ ეს რა თქმა უნდა ასეა. თუმცა კიდევ ერთხელ ვთქვი რომ აქ უნდა შევკრათ, იმიტომ რომ თავი როცა დასაქმებაზე ვლაპარაკობთ, ჩვენ ახლა უშუშერობ გვაქვს, მაგრამ უნდა გვესმოდეს რომ უშუშერობ ასევე დაკავშირებული იმასთან, რომ თანამედროვე მოთხოვნები სხვა კვალიფიკაციას მოითხოვს. და ეს ტრაგედია განსაკუთრებით. რა თქმა უნდა, და დრამატულია უფრო უფროსი ასაკის ადამიანებს, თუმცა იქაც ბევრს ვაკეთებ თუ გადამზადდეს ხალხი, მოეგოს თანამედროვე შრომის ბაზის მოთხოვნებს, ახალგაზრდობის ეს პრობლემა არ უნდა იყოს. პირიქით ეხლა გეხსნათ ყველა შესაძლებლობა. თქვენთვის ეს საკითხი მუშერობის არ უნდა დაგეკეთა. 90-იან წლებში ახალგაზრდობისთვის პრაქტიკულად ყველაფერი ჩაიკეთა. ეხლა პირიქით ყველაფერი გახსნია, ოღონდ რაღაცა ხელში პროფესიონალ გეჭირა. და ხოჭოს პროფესიას მარტო ტექნიკოსი მაგრამ ყველა ინჟინერი შეიძლება 4-5 ტექნიკოსი, ამიტომ ეს მარტო უნივერსიტეტები არ არის, არის ტექნიკური სასწავლებლები პირველ რიგში. თითოეულ თქვენგანს, როდესაც გამოხვალთ მაგალი კვალიფიკაციის თქვა ინფორმატიკოსი ან ინჟინერი ან რაღაც კიდე, დაგჭირდებათ 5-6-7 ამ სფეროში კვალიფიკაციის მქონე ტექნიკური პერსონალი. ხო? თქვენაც თქვით უბრალოდ. მე ჯავახიშვილი ვარ. ეხლა საგნებს მე ყოველ მეცნიერებს. რომელი განხეთ დაპირებთ? ვაპირებ პროგრამა აი ეს არის წინდა კომპიუტერი. ყავს რამდენიმე კარგი პროგრამისტი და საერთოდ IT სპეციალისტი, მაგრამ საქმეში რომ მიდგება, მაგალითად იგივე ბელარუსები, იგივე ნუ აღლაბარაკობ თქო. კიდე დასავლეთ ევროპიდან ჩამოდიან, ისინი ბევრად უფრო აგომატებენ. ეს ასე არ უნდა იყოს. ამიტომ ეხა პირველ კლასის და ვაძლევ ბავშვებს კომპიუტერებს, სხვა შორის ამ დასავლეთში თითქმის არასდროს არის ამერიკაში არის ჩვენ ვაკეთებ. საერთოდ თავის ფულს არ იმიტომ ძალიან ბევრი გქონდა, მაგრამ პირველი კლასელი რო წამოვა, ის ყველას დაჩაგროს მე. და რა თქმა უნდა ინგლისური, იმიტომ ინგლისურის გარეშე ინფორმაციის ენა თუ არის, როგორ მინიმუმ ინგლისურის ყველანაირად შანსი არ აქვს, ხო? შეიქმნა ცენტრები აუთსორსინგის სხვა ინდოეთში, ნუ დიდი ქვეყანა და რაღაც საქართველოს თან ქვეყანას ეს შეუძლია ამის გაკეთება. ყველას ისწრებთ. მე ჩავაბარე თავისუფალ უნივერსიტეტის ფაკულტეტზე მათემატიკა და კომპიუტერული ტექნოლოგიები. ნუ გეგმა არის ის, რომ პროექტი დაამთავრა საქართველოში და თავისუფალში ხარ, ხო? თავისუფალ უნივერსიტეტი და რამდენიმე უნივერსიტეტი საქართველოს ძალიან ცდილობს ახლა რომ დონე მინიმუმიდან აწიოს ამით. და გამოვიდეთ კიდევ ახალ კემპუსებს აღშენება, ეხლა სოფლის მეურნეობის ინსტიტუტი უნივერსიტეტი აიღო თავისუფალ უნივერსიტეტში, მაგრამ ნუ ხა როგორ შეიძლება რომ სოფლის მეურნეობის სპეციალისტები საქართველოს არ ყავდეს? ხა არ არის აქ ცილე მიწიანი და დიდ მიწიანი ქვეყანა, ჩვენზე ბევრად უფრო ცილე მიწიანი ისრაელი, უფრო ცილე მიწიანი ბევრად ჰოლანდია და ძალიან დიდ ნაწილს სოფლიოსი აჭმევა. ტექნოლოგიებია თავარი და ეს ტექნოლოგიები ქვეყანას როცა ქვია მიწათმოქმედა ქვეყანა, არ შეიძლება რომ ეს ტექნოლოგიები მოქონდეს მართლა შეიძლება უფრო პატარა ზომის ქვეყნებიდან და შენი არაფერი არ ქონდეს. პირიქით, იქით უნდა გააკეთო ყველაფრის ექსპორტი. და ჯორჯი და ამას ნიშნავს ბეზულად. ხო? თქვენი თქმები. მე ტესეუში ჩავაბარე, უბრალოდ სამონების მოწმობა მეცნიერებათ ფაკულტეტზე და ალბათ ბიოლოგიას ვისწავლე, მაგრამ უბრალოდ არ გადამწყვეტია. სხვა ჩვენის ბევრი თქვენგანი სწავლის პროცესში მიხვდება რა სპეციალიზაცია ჭირდება, იმიტომ რომ ეს ყოველთვის ესე ლათები არა, ერთი ძალიან მაგარია რომ ჩამოყალიბდო ტექნიკური კიდე და არაყავით იმ მოდას რომელიც იყო, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვთქვი რომ ეს მინიმუმ არის უკეთესი პროფესია, დასაქმების უკეთესი შესაძლო მეტი შემოსავალი და ქვეყანას უფრო ჭირდება რამდენიმე რაღაც და სოფლიოსაც უფრო ჭირდება ამით უმჯობესდება სოფლიო, ხო? მაგრამ ჩვენ ერთი რაღაც უნდა გვესმოდეს რომ სკოლებშიც და უმაღლეს სასწავლებელში მუდმივად უნდა ვიმუშაოთ რომ კვალიფიკაცია პედაგოგების ამაყდეს.
ამიტომ ხო ყველაფერი არის ინტერნეტზე და ახალი ინფორმაციის მიღების წყაროებს. Და ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა ხელი შევუწყოთ ჯერ ერთი დისტანციურ სწავლებას. რასაც უნივერსიტეტი აკეთებს თავისუფალი. Უნდა გაუკეთოთ მაქსიმალური რაოდენობა მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ საერთაშორისო სხვადასხვა ფორუმებში მონაწილეობას, მაშინ უკვე სტუდენტურ დონეზე ინოვაციურ კონფერენციებს ვაწყოთ ჩვენთან. Хоть აი ეს ხო როგორია ხო? Როგორ მაინც რას ნიშნავს თავისუფალი არჩევანი? თავისუფალ უნივერსიტეტში წავიდა საუთქვენგან 10-დან 8. ეს ნიშნავს, რომ სხვა უნივერსიტეტებო სწორედ უნდა იყოს ამ სტანდარტზე. Და ერთ-ერთი ნიშანი არის ის, რომ უცხოელებს ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ. მათ შორის არა მხოლოდ ინგლისურ სიტყვაზე, არამედ ჩინური, არაბული, თურქული, იმიტომ რომ ესენებია, ხო, ესენებია დღესაც დასაქმების ენები. ჩემი შვილი ხა იყო ჩინეთში ზაფხული გაატარა, საუბრობდა ჩინურს. ეს სხვა როხა მანდანი არ აღმოჩნდა ისე რთული როგორც წარმომედგინა და ამ ასაკში არ არის რთული, თქვენ ასაკში არ არის რთული. ჩემ ასაკში ალბათ საერთოდ რთული იქნება. მაგრამ ნუ აი უკვე მეხუთე თუ მეექვსე ენას სწავლობს, მაგრამ და არ გაჩერდება. და იმიტომ კი არა რომ გასაკუთრებული ნიჭი არის, იმიტომ რომ თევადელი მოთხונה ასეთია. იმიტომ რომ დღეს არ თუ წარმოიდგეთ, აი როგორ გამომადგა, როცა ძალით ბავშვობაში მასწავლა, საერთოდ სწავლაში დაძალება ცოტა, კარგი და ამის გარეშე რაღაც არ გამოდის. ნება ყოფლობით, გასაკუთრებულ პატარა ბავშვი ყოველთვის არ სწავლობს. მან დემოკრატია მაქსაკმეში ძალიან პირობითი რაღაცა, ხო? ხა თქვენც ალბათ ცოტაზე გაძალებთ ხო შულა. ხა ესეთია, როცა უნდა არჩევანი გაქვს, დიდი მადლობა რომ თქვენ ყავით დავადარეს ესპანური სწავლა, იმიტომ რომ ხა ჩადი ხა და ლაპარაკებთ ხო სიტყვა ლათინო ამერიკულ ლიდერებთან. იქ ვერიბული თარჯიმით რა, იგივე შენიანად აღარ გიყურებ. უნდა არა და შენ ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საკითხები წყდება, ხო პოლიტიკური. ზუსტად ესევე მომავალში იქნება ჩინური მანდარინი ზუსტად სხვა ენები იქ აზიური ენები და ზუსტად ესევე იქნება როგორ შეიძლება ჩვენ თურქული არ ვიცოდეთ თურქეთი ამხელა ქვეყანა ამხელა პოტენციალი ამიტომ ამაზე ყველამ უნდა ვიფიქროთ და ეს არ არის დისკრიმინაცია ჩვენი ენის პირიქით ჩვენი ენა განსაკუთრებულად უნიკალურია და უნდა განვავითაროთ და ესეც ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ჩვენთვის თქვენი ინიციატივით ამ ამ ბავშვებს აქვს ძალიან დიდი შანსი რომ მოხვდნენ MIT-ში, Stanford-შიც, მაგისტრატურაში დააფინანსოთ ჩვენ სწავლებას. მოდი შეიძლება ისწავლონ კარგად აქ. 4 წელიწადში რა იქნება, ამასე ვილაპარაკოთ 3 წელიწადში. უცხოეთ ძალიან კიდევ ერთხელ მე რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ კომპიუტერის პირობებში ძალიან კარგი პერსპექტივები აქვს ინფორმაციის აკრეფის და დღედაღამე ამით მარტივ მუშაობს. ჩვენ გახლავ შეიძლება შევწყოთ და ბევრი ასე უცხოური პროფესორი ჩამოვა აქ. ეს არის ძალკე სახელმწიფოს როლი იმაში, რომ მაქსიმალურად ხელი შევწყოთ ჩვენ ბავშვებს.